გაასა მაგლეს მე რამდენი თვია უკვე გასა უკვე დამთავრდა სასამართლო და ვერ უჟია მერვე თვია და ვერ უჟია იცი რატო ვერ უჟია საქმე ვერ შეუკერეს და ეხლა ბიჭებს ეუნებიან რომ სასრაბოთ ეხლა აღიარეთო თორე ცოცხითა და დანარჩი რაღაცეებით ემუქრებიან ჩემი ძმის შენ ვეღარ ვიცანი მე სასამართლოზე ეხლა თქვენ როგორ აფიქროთ რა ამოდელა ხალხი ტყუილად არის შეკრებილი ის ყველაფერი ტყუილად გაშუქდა აი რაც გაშუქდა ზუსტად იგივეს უკეთებენ ჩემ ძმის შენ ეცოტა გაშუქდა თავ შევაკლავ ნებისმიერსა არავით არის არც ბაჩუა ხალაი არ არის დამნაშავი აქა არავინა ყველანი დეგრადირებული გაქვადა მიშამ ვსიო ქართველი ერის ქართველმა დაკარგა თავისი ღირსება ერთი წელი არ მინახია კაცო ხან დაბადების დღო დაბადების მოწმო მომთხოვეს ხარა და საბუთების შეგროვა ფულიდება ბავო მივედი 20 ლარი იქაო 20 იქაო 20 იქაო და ეს პენსია რამდენად გავყო არ ვიცი სუ მეშინია ჩემი შვილი ცოცხალი არის თუ არა იმიტომ რომ აქ უჰაერობა წყალი როგორ არ უნდა ქონდეს პატიმარ წყალი გული რო წაუვიდეს ხა გამოსულებმა თქვენს პაიმნიდან გამოსულებმა გაცხდებოდა აქამდე ფაქტები და დაადასტურეს ის და ეხლა არის სიმშვიდე ეს ორი დღეა ჩემი შვილი ნაცემი არ არის ადრე ნაცემი იყო ყველგან ცემეს კაპეზეზეც ცემეს კარცელშიდან ცემეს каранტინშიდან ცემეს მაგრამ ეხლა არა დავდგეთ სულ ყველანი წესიერად ზრდილობიანად ხმა არ მოვიღოთ არც ერთმა მომიდეს ვინმე პასუხისმგებელი პირი და გაგცენ ამ შეკითხვაზე პასუხი ლაპარაკობ ერთი წუთით რომ არი თუ არა შუქი და წყალი პატიმრებთან მე დავტოვე გუშინ დაკავებული თანამდებობა მე მუშაობდა იურიდიული დახმარების სამსახურის თბილისის ბიუროს ადვოკატად იურიდიული დახმარების სამსახური გახლავთ საჯარო სამართლის იურიდიული პირი რომელიც საჯარო სამართლის სამინისტროს დაქვემდებარებაშია იმ საზარელი კადრების შემდგომ რაც იყილა მთელმა საქართველომ მე არ შემეძლო დარჩენილიყავი ამ სამინისტროს შემადგენლობაში და ესეთი განცხადებები დიდი ხანია კეთდებოდა ასეთი არაადამიანური მოპყრობის შესახებ პატიმრებზე და არ ფლობდით მანამდე ამ ინფორმაციას. საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, რომ სახალხო დამცველმაც, მათ შორის ყველა აბსოლუტურად უფლებათა დამცველი აფიქსირებდა ამ ფაქტების შესახებ, თუმცა არ მოყოლია მას ეფექტური და კმედითი გამოძიების ჩატარება. მე ჩემს პრაქტიკას რაც შეეხება, ჩემთვის არც ერთ პატიმარს ეს არ უთქვამს, ბუნებრივია გარკვეული ეჭები არსებობდა, თუმცა ისინი არსებული შიშის გამო ჩემთან ვერაცხადებდნენ ამ პრობლემის შესახებ, იმიტომ რომ შესაძლებელია ფიზიკური ლიკვიდაციის საფრთხეც არსებობდა მათი და აქედან გამომდინარე ისინი ვერ გააკეთებდნენ და ვერ მისცემდნენ სვლელობას ამ საკითხს. მე და ჩემო კოლეგამ ირაკლი მირცხლავა მეუბნეთ გუშინ გადაწყვეტილება იმის თაობაზე რომ დავტოვოთ იურიდიული დახმარების სამსახური. ეს საჯარო სამართლის იურიდიული პირი გახდათ შემადგენელი ნაწილი საჯანასრულების სამინისტროსი ჩვენ რა თქმა უნდა გამიჯნული ვიყავით ზოგადად იმ წამების და არამემოყრობის ფაქტებს თუმცა ლოგიკა იკარგება როდესაც შენ ხარ თქვა ადამიანის ფულების დამცველი და ამდენ შენს გვერდით უწყებაში რომელიც ითვლება შენს პრაქტიკულად კოლეგად ხდება ხალხის წამება და არ ადამიანო მოყრობა ჩვენ ვეკუთვნის საჯელახსრულების სამინისტროს დაქვემდებარებაში ვართ საჯარო სამართლის იურიდიული პირი, იურიდიული დახმარების ადვოკატი და მინდა გამოვთქვა დიდი აღშფოთება ამ ვანდალური ქმედების გამო და ვდგავარ სამოქალაქო საზოგადოების გვერდზე, როგორც რიგითი მოქალაქე და ადამიანის უფლებების დამცველი. ჩემს აღშფოთებას საზღვარი არ ქონდა, რა ხდება. ეს არის ფაქტიურად არასაარჩევნო სისტემა, რამედ ეს არის ძალადობა, ძალის უფლების, მე მაგათ ხელისუფლებას ვერ დავარქმევ. ძალადობა ძალისუფლების კლავ საკუთარ მოქალაქეებზე. ფინალი იყო გუშინ აღმაშფოთებელი. სასიხარულო ის არის, რომ ჩვენი ახალგაზრდობა, რომელიც სამწუხაროდ აქამდე დუმდა, იმიტომ რომ ალბათ ვერ ნახა ის ზალა, ის პიროვნება, ვისაც ხარს დაუჭერდნენ თუ მე ვერ ვიტყვი, რითი ავხსნა ეს ყველაფერი აქამდე, აი გუშინ ფაქტიურად მოხდა საოცარი რამ. მე რო პირველად ჩამოვედი მეუღლის ანახავად 10 წუთის შემდეგ. აი ზუსტად ესეთი სიტუაცია იყო რა. მე უთხარი შემი შემეთლე არ შეგიშვებ, რატომ მეთქი მეუთხარდე? ქვეყნის პირველი პირის მიერ და მერაბიშვილის მიერ არის დაბლოკილიო. ცოტა აყალმაყალი რო ავტეხოთ მოგვარდენ, მერ და იცი რას გეუბნებიან? მოგიკლავთ პატიმარს, წადით აქედან.
აი ზუსტად ესე გიტყვის. ბადრაგემა, რიგითმა ბადრაგემა, გადმოვიდნენ ჩვენ ადმინისტრაციის შენობიდან ვართო, ჩვენზე დიდი არავინ არის აქაო, შენობა დატოვეთ, ორი თვის ჩვილით ვიყავით და ორი წლის ბავშვით აქაო.